შემოსულია მოქალაქე პასუხი თხოვს განცხადებაზე, რომელიც შემოიტანა 4 სექტემბერს. წესით ჩვენ დაუყოვნებლივ გადავეცით კაციტატის კომისიას, სედანაც პასუხი არ მოსულა. საარჩევნო უბანში ვიცოდი, რომ არ ვიყავი სიაში და დაზუსტების კომისია იყო ივლისში, შეიტანეს ცვლილებები ჩემ შესახებ, რომ არ ვიყავი სიაში, მისამართი ჩაიწერეს და მე ვფიქრობდი, რომ ვიქნებოდი 15 აგვისტოს მდგომარეობით სიაში. როდესაც მე ჩემი საშუალებით, ანუ ინტერნეტით CSGO საიტზე შევამოწმე, არ ვიყავი, ანუ აგვისტოს 28-ში შევამოწმე სიაში. და რამიქარი პასუხი ჩემთან დაკავშირებული. ახლა ისევ გადავრეკე CSGO-ში და კიდე მეუბნებიან, სადაც მე სკოლა დავამთავრე, ანუ ჩემი დაბადების მისამართზე ხარტი ჩაწერილო. ინტერნეტში რომ შევდივარ, არა ვარ და მე ამ მისამართზე საჭიროდ 97 მეტი წინა. სიაში მე გეტყვით ელემენტარულ ჩემს ფაქტს. ჩემს იმაზე მე ვარ ნინო უძილაური, როგორც მოქალაქე. ჩემი შვილი მოხსნილია რეგისტრაციიდან. აა მე ვარ ბინის მეპატრონი, არ გამიკეთებია ეს განცხადება. ის 12 სექტემბერი. ალბათ დაახლოებით 15 დღეა ხო გასული. აქედან გადაგზავნა CSGO-ში იყო იმ დღესვე დაუყოვნებლივ, რასაც მე თვითონ თვალყურს ვადევნებდი. CSGO-ს იმეც ვიტოვებ მეორე დღეს გადააგზავნეს. პასუხი დღემდე არ მოგცული. არც CSGO-ში არაა ჩემი პასუხი. მაინტერესებს კაციტაზის კომისიას კითხო, რატომ? ეს ეს არის ჩემი კონკრეტული შემთხვევა, მაგრამ აი ეს შემოსული განცხადებები აგერ რასაც ხედავთ, ხო? ყველა აი ნახეთ რამდენი განცხადებებია შემოსული. რამდენია? ძალიან ბევრი, ახლა მე რაოდენობრივად და იმა დავითვლი ზუსტად და ზუსტად გეტყვით რამდენი განცხადებაა შემოსული. ადამიანები ნახეთ 99-ზე აგერ გარდაცვლილები მოიტანეს, გარდაცვლილები არიანო და გვაინტერესებს ამოიღეს თუ არა ეს გარდაცვლილები. ქონდა ფაქტები და გარდაცვლილები. აგერ არის უცხოეთშიაო, კაცი გეუბნება, ეს არის განცხადებებიდან მე ამოვიწე სამწუხაროდ სამართლად, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა ერთმანეთს მხარი მივცეთ სამართლიან არჩევნების ჩატარებაში და დაიცვათ შემოსული მოქალაქეების ინტერესები, კანონიერი ინტერესები, ყოველანაირად უგულებელყოფილია მათი მხრიდან, რაც მართლა ამაზრზენია ეს ყოველივე რა. იმის მაგივრად, რომ პირიქით და ხარი მივცეთ ერთმანეთს სხდომებზე, ნაციონალურ მოძრაობებს უჭერენ ხარს და არა ოპოზიციურად განწყობილ ადამიანს. მე მოიშვენა. რომელი პარტიიდან ხარ? თუ ეს აი რო გითხრათ რა მაგა რა პრობლემები არსებობს სიეთთან დაკავშირებით? მე არ ვიცი, არ ვარ საქმეში, ეს თუ ამოვედი და საუბრობდი ქალბატონ ზუსტად რა პრობლემასთან მქონდა საქმე. ანუ ხშირია ესეთ თქო ხალხი ყოფები ხო? ხშირი, მე ხშირად არ უყოფებია, იმიტომ რომ ჩვენ ტრენინგებს ვატარებთ პარალელურად კომისიებთან. აქთან გამომდინარე ვერ მოგცემთ ინტერვიუს და ვერც ამ საკითხებს შევით ვატარებთ. და ვინმე თუ არის საქმე, რომელიმე პარტიის წარმომადგენელი ასევე თქვენ გარდა? თქვენ ოლქიდან ახართ ხო? იქეთი კი, ჩვენ ოლქიდან. იქ არავინ არ არის. კი, მაიც ნაციონალური ეს არის. ასე ჯაკატული და აკურა სამწუხაროდ რეალობაა რომ რაღაც დაკეული ხარვეზები არსებობს. კაციტაცის კომისია რა საერთოდ ყოფილა რა ჩემთან? კაციტაცის კომისია არა ისა კიდე. კიდევ ერთხელ დავწერ, არ დაგზავდებით როგორც თქვენ აქამდეც ქონდათ დაწერილი? რა განცხადება იმის თაობაზე რომ სიაში არ ახართ ხო? კი, დავწერე განცხადება, რომელიც უნდა წაეღოთ, ალბათ და უნდა წაეღოთ კაციტაცის კომისიაში. არა, ნუ მოვიდნენ, დავწერე და წაიო, გავატარე, არ ვიღა წარმომადგენელი იყო რა. არა ჩანს რა. არა ვარ სიაში და ვარ იმ მისამართზე, სადაც რა ვიცი, რამდენი წლის უკვე მცხოვრობდი, ალბათ 3, 13, 14 წლის უკვე რომ მცხოვრობდი.